მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, კლასიკური ტარო, რაიდერ-ვეითის. ასე თემაზე. რაც აუცილებლად მოხდება თქვენ ცხოვრებაში. რა არის ის? რაც? რა არის? რას ელოდებით ან არ ელოდებით და შეიძლება მოულოდნელად მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ, განვეწყოთ პოზიტიურად. Კარგი მოვლენების მოლოდინის იმედით და დავიწყოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ამიტომ ნუ გაუშვებთ ხელიდან შანსს, რომ კარგი ინფორმაცია დაიჭიროთ, ასე ვთქვათ, პროგრამა ტაროსაგან, რომელიც მალე გაჟღერდება სულ რაღაც რამდენიმე წუთში. Რაც აუცილებლად მოხდება თქვენ ცხოვრებაში. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ თქვენი ჩანაფიქრი. Და ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Ვნახოთ, აბა, როგორ ხედავთ თქვენ? Პირველი. Მეორე თქვენი წარსული იყოს აქეთკენ. Თქვენი მომავალი აქეთ იყოს. ზევით იყოს თქვენი თანადგომა სამყაროს მხრიდან. ღვთის მიმართ როგორი თანადგომა გაქვთ. Და ქვემოთ იყოს ხელისშემშლელი ფაქტორები, წყალქვეშა დინებები ქვევით. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. ანუ ვსაუბრობთ, ესე იგი, ასეთ თემაზე. Ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, რაც უნდა მოხდეს აუცილებლად თქვენ ცხოვრებაში, აი უკვე წუთი წუთზე, დღე დღეზე, აი ძალიან ახლო მომავალში, რაც უნდა მოხდეს. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ვიღაცა გეხმარებათ. Ეს არის სამყაროს დახმარება, ვიღაცის ხელით, ვიღაცის საშუალებით. Ან შეიძლება რაღაცა სიტუაციაც გამოჩნდეს. ესეც სამყაროს მადლია, სამყაროდან დახმარება. თქვენ და თქვენს პარტნიორს, აქ თქვენ გიდგათ გვერდით მამაკაცი, თქვენ ხართ ორნი, ეს მესამე ძალა რაღაცა, ან სამყარო გეხმარებათ, ან სამყაროს დახმარებით, ან სამყაროს, როგორ გითხრათ, მითითებით ადამიანი გეხმარებათ თქვენ, ან სიტუაციაში იმყოფებით რაღაცა ისე. Ვნახოთ, აბა, თქვენი მიდგომა ამ სიტუაციის მიმართ, რა სიტუაციაში ხართ ეხლა. თქვენი ნაბიჯები, იცით, სწორედ ეს ის მომენტია, როცა ყველაზე მეტად გჭირდებათ თქვენ სამყაროს თანადგომა. Როცა ჩვენ გვიჭირს, როცა ჩვენ განსაცდელში ვართ, აი ზუსტად მაშინ არის სამყარო ჩვენთან, ზუსტად მაშინ არის უფალი ჩვენთან ახლოს. ის გვაგვერდება, აბა როგორ გადავლახავთ აი ამას. გვაგვერდება, გვაძლევს ენერგიას, გვაძლევს ნებისყოფას და ეს უნდა გამოვიჩინოთ ჩვენ არ როგორ ნებისმიერ სიტუაციაში, რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს, ხო? აქ ჩანს თქვენი ნაბიჯები. თქვენი ნაბიჯი. წინდა უხედავი ნაბიჯი. Მინდა გითხრათ, წინდა უხედავი ნაბიჯი შეიძლება კონკრეტულ პიროვნებასთან მიმართებაში, აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით დგავთ თქვენ ნაბიჯს, აბა ვნახოთ. ეხლა ესე ჩანხართ, ათ პოში ჩანხართ ესე. თქვენი ნაბიჯი, თქვენი წინდა უხედავი ნაბიჯი მიგიყვანთ აი ამისკენ. აი ეს არის სიცარიელე. აგრეთვე როგორ რაღაცა, იცით, აი სკერზე რო დაეცემა რა, წარმატებაც, აი ყველაფერიც, ურთიერთობა და ყველაფერი, რაღაც გამოფიტვა ყველაფრის, სიყვარულისგან დაცლა, ფინანსებიც არ შემოდის, მოკლედ, აი სტაგნაცია და რეგრესი. აი ეს არის. თქვენს ნაბიჯებს მიყავხართ რეგრესისკენ. აი ძალიან ვთხოვთ, რომ თქვენი ნაბიჯები აკონტროლოთ. Ეს არის განსაცდელის პერიოდი, შეიძლება უკვე თქვენ გამოიარეთ ეს განსაცდელის პერიოდი და უბრალოდ ეხლა იმკით, აი ამის შედეგს.
შემდეგ როგორ იყო აქეთკენ არის წარსული, ხო? აქეთკენ არის წარსული, ნახოთ. აქეთკენ არის წარსული. წარსულში აირა გითხრათ, აქ ჩანს თასების დედოფალი, რომელიც ვიშვიშებს, რაღაცა უკმაყოფილოა თავისი ცხოვრებით, თავისი პირადი ცხოვრებით, შეიძლება ფინანსებითაც. მოკლედ, არ ხართ კმაყოფილი წარსულით, არც ეხლა. თქვენი ნაბიჯები ჩანს, ამ ნაბიჯებით თქვენ მოიყვანეთ, მოიზიდეთ წარუმატებლობა. თქვენი ბრალია ეს. Ну რავის ნუ დაადანაშაულებთ. ყველაფერი რაც ემართება ადამიანს, ეს არის თავის საკუთარი ნაბიჯებით, ნაბიჯებიდან გამომდინარე. თქვენ რა კურსიც გაქვთ არჩეული, რა გზაც გაქვთ არჩეული. მოკლედ, აი ასია, წარუმატებლობას წარუმატებლობა მოყვება. გესმით? აი რაღაც აი ეს ვერ გამოდიხართ, აი რაღაცა ჩიხურ მდგომარეობაში ხართ. მომავალი, გადავიდეთ მომავალზე. მომავალში ძალიან კარგი გაძლიერებული ჩანხართ, ეს უკვე მომწონს, თქვენ რაღაცას ხვდებით, აი ამ განსაცდელიდან, რაღაცას სწავლობთ ამ განსაცდელიდან, რაღაცას მიიღებთ ამ განსაცდელიდან, ამ ძდარი ნაბიჯიდან, რომელსაც თქვენ დგართ. სამყარო თქვენს გვერდით არის თანაც და აკვირდება თქვენს ნაბიჯებს, არ დაგავიწყდეთ. ამიტომ ნუ გეშინიათ. მომავალში, ახლო მომავალში ჩანხართ აი ასე. თქვენ ჩანხართ, ასე ვთქვათ, გაძლიერებული ამ გამოცდილებით, დაბრძენებული და ისეთ აი როგორ არის ნათქვამი, ურემი რომ გადაატრიალდება, გზამერე გამოჩნდებაო. აი შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ურემი გადაატრიალდა თქვენ ცხოვრებაში. ან გადაატრიალდება, აი ეხლა უკვე, ეხლა უკვე აი ამ პროცესში ხართ თქვენ, რომ უკვე გადაატრიალებულია ეს ურემი და თქვენ გზა დაინახეთ. აი ეს გზა არის ეს. გზა, რომელიც თქვენ გაძლიერებთ და გზა, რომელიც პირიქით თქვენთვის მუშაობს, გესმით? გზა, რომელიც თქვენი სიძლიერისა და თქვენი გაძლიერებისთვის მუშაობს. აი აქ ჩანხართ დამოუკიდებელი ადამიანი, უფრო გაძლიერებული ადამიანი, მაგრამ მარტო. მარტო და აქვე არსებობს სურვილიც, რომ თქვენს გვერდით იყოს თქვენი პარტნიორი, რა თქმა უნდა. ეს არის მარტო ქალი, თუმცა ნიჭიერი, თუმცა ენერგიული და წარმატებული, მაგრამ მას მისი სისავსისთვის, მისი კმაყოფილებისთვის, მისი სრული ბედნიერებისთვის საჭიროა, რომ ყავდეს გვერდით ერთგული მამაკაცი. წალქვეშა დინებები. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ წალქვეშა დინებებს. ვინ არის ეს კაცი? წალქვეშა დინებები. მამაკაცი, რომელიც სავარაუდოდ ეს ეხლა ხდება. ეხლა ხდება. ეს არის მამაკაცი, რომელმაც მოგიტანათ უსიამოვნება. მკაცრი, ცივი, დაუნდობელი. თუმცა აბა ნახოთ თავიდან როგორი იყო. თავიდან როგორი იყო ეს მამაკაცი, ნახოთ აბა თქვენთან მიმართებაში. არც თავიდან არ იყო დიდი ხვითო, ასე ვთქვათ. თავიდან იყო, ნუ რაღაცა პრობლემა აქვს ამ ადამიანს, ყოველ შემთხვევაში ყველაფერი ნორმაზე ვერ აქვს თავში. არეულ დარეულობა ტვინში, წარუმატებლობა. შეიძლება ითქვას, რომ ეს მამაკაცი მოტმასნილი იყო თქვენზე, რაღაცა თავისი ინტერესებიდან გამომდინარე. მისი ინტერესი ნახოთ აბა. მისი ინტერესი იყო თქვენთან დაახლოვება, რაც აუსრულეთ, ასე ვთქვათ, თქვენ მას ეს სურვილი. და რა მოიტანა? მშვენივრად კარგად გრძნობდა თავს, კომფორტულად გრძნობდა თავს თქვენთან. მაგრამ ეს თავისი დამსახურება კი არ არის, ეს თქვენი დამსახურება იყო, რომ ეს ადამიანი ისე კარგად გრძნობდა თავს თქვენთან. Ну, ბოლომდე ვერ შეძლო ამ პიროვნებამ თამაში და მოხდა ის რაც მოხდა, აი ეს მოხდა. თქვენს გვერდით მამაკაცი დგას და ღვთის მაღალი ძალების დახმარება და მაღალი ძალების დაკვირვებით ხდება ეს ყველაფერი, რომ ეს გრძნობა იპარება, გადის თქვენი ურთიერთობიდან და ეს რა თქმა უნდა მიანიშნებს იმაზე, რომ ეს ნაბიჯი იყო სულელური, არ იყო წინდახედული თქვენი მხრიდან. ამ პიროვნებასთან ურთიერთობის დაჭერის გამო, ამას გულისხმობ მე. შემდეგ ეს პიროვნება გადის, მოკლედ, ეს პიროვნება გადის და თქვენ რჩებით რაღაცა პერიოდი მარტო, თუმცა გაძლიერებული
იმიტომ რომ სანამ ამ პიროვნებასთან ერთად იყავით, ეს პიროვნება თქვენ გართმევდათ ენერგიას. ტიპიური ენერგოვამპირი იყო, მინდა გითხრათ, ტიპიური ენერგოვამპირი. იმდენად ენერგოვამპირო, რომ თქვენ საქმესაც შეეტყო ეს. თქვენმა საქმემ იწყო რეგრესი, უკან აი სტაგნაციაში რო გადადის რაღაცა ესე, თითქოს ჩაიძირა საქმე, ვეღარ მიდიოდა წინ, იმიტომ რომ აი ამისგან მოხდა ეს დაბინძურება, თქვენი ენერგეტიკული, ფინანსური ეგრეგორის დაბინძურება. და ახლა კი უკვე დაგიბრუნდათ თქვენ ეს ეგრეგორი ფინანსური წარმატება და თქვენ ჩახართ აი ასეთნაირად გაძლიერებული. გაძლიერებული, ნუ ფინანსურად კმაყოფილი, მაგრამ თქვენი პარტნიორი პარტნიორი გინდათ ახლა თქვენ, პარტნიორი მართლაც სრული ბედნიერებისთვის, როგორც აი ასეთი. ახლა მე მაინტერესებს სამყაროს თანადგომა ამ ყველაფერში. სამყაროს თანადგომა. თქვენ თუ ისწავლით ზომიერებას, ეს იქნება ძალიან კარგი. თქვენი ქცევით იმპულსურად, რეფლექსებით, რაღაცა ესე, თუ გონებით დაიწყებთ მართვას თქვენი საქციელი, თქვენი სხეულის მართვას გონებით და აზროვნებით, თქვენ უფრო მეც მიაღწევთ. ვნახოთ პერსპექტივა, რაც აუცილებლად მოვა თქვენ ცხოვრებაში. რისი პერსპექტივა ეს, რას ხედავს? რას ხედავს? Ну, რაც გინდოდათ, ის გამოჩნდა. შეყვარებული მამაკაცი ჩანს, რაც მოხდება აუცილებლად. მოდის მომავლიდან და ზოგადად თქვენი ბედნიერება, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას? Ну, ისე ყველაფერი აგიხდეთ, როგორც აი ახლა ეს არკანი ამოვიდა. თქვენი ბედნიერება, იმპერატრიცა ამოვიდა, შემოკარგებო. იმპერატრიცა, რაღაცა ახალი ურთიერთობა იწყება. ეს ასოცირდება კიდევ აგრეთვე ფეხბძიმობასთან, ვისაც უნდა შვილის ყოლა, ვისაც უნდა დაუჯახება, პირდაპირ ასოცირდება ეს ფეხბძიმე ქალთან. ასე რომ შვილის ყოლაც მოიაზრება ამ არგანში. ასე რომ თქვენ გვერდით ჩანს, როგორც თასების მეფე, შეყვარებული მამაკაცი, თქვენზე შეყვარებული, აგრეთვე თქვენი ნაყოფიერებაც. აი ესეთი ძალიან ძალიან ну კარგი ინფორმაცია ახლა ვისაც უნდა რა თქმა უნდა აი ეს ინფორმაცია რომ იყოს თავის ცხოვრებაში. ზოგისთვის ოცნება არის დაოჯახება, პარტნიორის ყოლა, სხვადასხვა ეს შემდგარი პიროვნება და საკმაოდ მინდა გითხრათ სუსტი ნების ყოფის და რომანტიკული ურთიერთობებისთვის არის უფრო მომართული ეს პიროვნება. მიღწეული აქვს რაღაცა თავისი წარმატებებისთვის, მაგრამ ახლა მას რომანტიკული ურთიერთობა თუ გაართობს აი ესეთნაირად. და აქ თქვენ სარგებლობთ ამითი, აი ამ დამოკიდებულებით ამ კაცის მხრიდან და თქვენი ნაყოფიერება ჩანს გადასარევი, შვენიერია პირდაპირ. ვიღაცას აწყობს ახლა ეს ინფორმაცია და მე ვფიქრობ, რომ კარგი ინფორმაცია, მშვიდობიანი ინფორმაცია და ძალიან მისაღები ინფორმაცია ვიღაც ვიღაცეებისთვის. რატომაც არა, დაოჯახება, გამრავლება ცუდია, ამას რა ჯობია? აბა რისთვის ვართ ჩვენ სამყაროში? ჩვენი მისია არის რომ გავმრავლდეთ, ხო? აი ეს არის ჩვენი მისია. აი შემოკარგებო, შეგიძლიათ დასკრინოთ, გადაუღოთ ფოტო აი ამ ორ არგანს, როგორც პროგრამას და შეინახოთ თქვენს მობილურში. ოღონდაც ეცადეთ რომ ახლა ყველას არაჩვენოთ ეს ინფორმაცია და თქვენთვის იყოს, თქვენთვის, ეს არის თქვენთვის, ვინც ახლა მისმენთ, ვისაც საუბრობ და ვისაც უნდა რომ ეს მოხდეს და განხორციელდეს მის ცხოვრებაში, ცოტა ილაპარაკეთ აი ამაზე. ცოტა ილაპარაკეთ და თქვენთვის აი ესე შეინახეთ სადღაც ფოლდერში, თუ გინდათ კომპიუტერში, თუ გინდათ მობილურში. და არიფიქროთ ამაზე. ეს იქნება შენახული და ეცადეთ რომ არიფიქროთ აი ამ ინფორმაციაზე. ასე უფრო მუშაობს. და ნახავთ რა ცვლილებები დადგება თქვენ ცხოვრებაში. არიფიქროთ აი ამ პროგრამაზე, მიყევით ცხოვრების დინებას და ამერცმუნოთ ყველაფერი ძალიან აი რადიკალურად შეიძლება თქვენ ცხოვრებაში ბედნიერებისკენ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რაც აუცილებლად მოხდება თქვენ ცხოვრებაში და დარწმუნებული იყავით, რომ ეს აუცილებლად მოხდება. დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ მოწონებაზე თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია პირადად თქვენთვის.
როგორც აი ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა და აროსგან მიიღეთ ინფორმაცია და თქვენ დაალაიქეთ გესმით? ხო, ეს დაალაიქებათ აროსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. იმისათვის, რომ თუნდაც გადმოგეცეთ აი ასეთი პროგრამა, გესმით, რომელსაც შეეძლება თქვენი ცხოვრების დაპროგრამება, აი ესე, კარგად, პოზიტიურად, ეს არ არის მაგია. არ არის მაგია, ეს თქვენში დევს უკვე. თქვენში დევს უკვე. Უბრალოდ ამას ჭირდება თქვენი მხრიდან, აი წახმარება, რეალიზაცია, თქვენგან ჭირდება მოტივაცია, მოტივაცია უმაღლდებათ ადამიანებს, გესმით, რომ აი ვეუბნები, რომ აი ასეთი ინფორმაცია თქვენზე, თქვენს მომავალზე და მას რწმენა ემატება, მოტივაცია რატომაც არა, ხო? საერთოდ ზოგადად ყოველი ნაბიჯი უნდა იყოს ძალიან რწმენით გადადგმული, ძალიან პოზიტიური განწყობით და განვიმშვალოთ პოზიტიურად, ხო? ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ტირილით და ვიშვიშით არ ხდება ესე ცხოვრების აგება და ასე ვთქვათ, ახალი ნაბიჯების გადადგმა. ტირილს და ვიშვიშს მოაქვს სტაგნაცია, ხოლო პოზიტივს, ღიმილს და ჩახუტებას და გაგებას მოაქვს ბედნიერება და პოზიტივი. ეს უნდა გაითავისოთ, იმიტომ რომ სიყვარულის ძალა, ეს არის მაღალსიხშირეებიანი ენერგია, რომელიც აი სასწაულებს ახდენს. ამიტომ იყავით თბილები, მოსიყვარულეები. ჩაეხუტეთ ერთმანეთს ხშირად, ასეთნაირად ჩვენ განკურნავთ კიდევაც ერთმანეთს სიყვარულის ძალით. ასე რომ გაითვალისწინეთ, სიყვარული არის ყველაფრის წამალი. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და გისურვოთ დაოჯახებას, გამრავლებას, ყველანაირ სიკეთეს, რაც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.